ავტომობილის მართვას ვიტყოდი, რომ ხელოვნება, მეცნიერება. იქნება საქართველოში ისევე, როგორც ჭიდაობა, ანუ ჩვენ გვყოლება სოფლიოში ყველაზე წარმატებული მრბოლელები. და შემდეგ კარებს გაგიღებენ და გადიხარ უკვე საბრძოლად. მევლუდ მელაძე, Socar Georgia Petroleum გუნდის წევრი, საქართველოს 19 გზის ჩემპიონი ავტოსპორტის სხვადასხვა სახეობებში. 2005-2006 წელს აღმოსავლეთ ევროპის ჩემპიონატის რალიში გამარჯვებული და პრიზიორი. 2014-ში ფორმულის ჩემპიონი გახდი საქართველოს ჩემპიონატის. 2017-ში ამერიკის ჩემპიონი გახდი წრიულ ბოლაში, კლასი ST, სუპერტურინგი. 2017-ში საქართველო მოვიგე დრიფტში. შემდეგ უკვე საერთაშორისო ეტაპებში ჩავერთე დრიფტის, ვარ დრიფტ მასტერსის მრბოლელი. მონაწილეობას ვიღებ ფორმულა დრიფტში, ამერიკის ჩემპიონატში და სოფლოთას გათამაშებაში დრიფტში. მთელი ცხოვრება, რაც დავიბადე, მაინტერესებდა ავტოსპორტი, იმიტომ რომ პირველი თამაშებიც კი რაც მახსოვს ბავშვობიდან, მხოლოდ ავტომობილს უკავშირდება, ანუ ქუჩაში ავტომობილების გზების კეთება, იქიდანვე ტრაექტორიას ვითვლიდი, როგორ დაგორდებოდა და როგორ არ ავტომობილი. თუ დაზიანდებოდა აბსოლუტურად ყველა თამაშს ვშლიდი და ვაწყობდი. შინაგანად ეს ყოველთვის შემში იყო, მაგრამ პირველი ეპოქა, იმიტომ რომ ოჯახში ესე უნდათ მოჭიდავე ვიყავი, ჭიდაობაშიც ამასაც ვიტყვი, რომ არც თუ ისე ურიგო შედეგები მაქვს. მაგალითისთვის 90 წელს პირველი ევროპის ჩემპიონი ვარ საქართველოდან, სამბოს ჭიდაობდი. ქუჩაში კამათით დავიწყეთ ყველაფერი, ანუ ქუჩის მრბოლელები ვიყავდი, ამასაც ვიტყვი. ნუ იმ ეპოქაში ეს მეპატიებოდა ალბათ, იმიტომ რომ სხვა არც არაფერი არ არსებობდა. დღევანდელი გადმოსახედა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდად გამოიყურება. ერთ-ერთი მრბოლელთან შევკამათი, მან თქვა, რომ ნუ მე პროფესიონალი ვარ, შენ როგორ უნდა მომიგო, გავიგე სად იყო საავტომობილო ფედერაცია, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ პირს მაშინ შეხვედრილიყავი და მომეგო მისთვის. და ვეცადე, რომ პროფესიონალ შეჯიბრებას გამოსულიყავი. 2 წელი, როგორც უკვე ვთქვი, დამახარჯინეს იმაში ლიცენზია, ამეღოს 1000-ნაირი სამოყვარულო შეჯიბრები ვიარე და ბოლოს, როგორც ვთქვი, მივიღე პროფესიონალ ლიცენზია. პირველივე ავტომობილი, რომელიც ავაწყე, მე თვითონვე ავაწყე, მაშინაც ხელი შემიწყვეს, მე თქვი, რომ თქვა მოვიტყუები პირიქით, ამაში ძალიან ბევრი დრო და რესურსი დავხარჯე, რომ სპორტული ავტომობილი ამეწყო, არც არავინ არ გაძლევდა მაშინ ინფორმაციას, როგორ უნდა გაეკეთებინა ეს წორა. დღეს ყველაფერი ღია, მინიმუმ მე თვითონ ვარ ღია ყველასთვის, ნებისმიერ შეუძლია კითხვა დამისვას და ზუსტად 5 წუთში ჩამოუყალიბებ, როგორ გახდეს სპორტსმენი და ნუ აი ამ ეკლიანი გზის გავლით მოვედა გავხდი სპორტსმენი. სულ ეს ლაბირინთებით დავდივარ ცხოვრებაში, ავტოსპორტში მოხვედრის არ იყოს. დრიფტში 42 წლის ასაკში დავიწყე დრიფტი, წარმოგიდგენიათ, რამხელა ასაკია ეს, უფრო ახალგაზრდებს მინდა მიმართო. თუ 42 წლის ასაკში შეიძლება დრიფტი დაიწყო და დიდ ტიტულებს და დიდ ჩემპიონებს ეჭიდაო, ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერს შეუძლია აბსოლუტურად დრიფტი ნებისმიერ დროს დაიწყოს და იყოს წარმატებული დრიფტერი. 42 წლის ასაკში ბოლოსკენ უკვე როცა ავტოსპორტის მიმართულებად ჩამოყალიბდა დრიფტი, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ მანამდე მაინც იყო ქუჩური გართობა, პროფესიული მიმართულება არ ქონდა და საერთაშორისო ავტომობილო ფედერაციამ დაიწყო დრიფტის აღიარება, ვინაიდან ამას ყავს ძალიან ბევრი გულშემატკივარი, ძალიან ბევრი მაყურებელი, ძალიან ეფექტურია, ნუ ფაქტია, რომ ძალიან ეფექტურია. და რა თქმა უნდა, ნუ მოკლე სივრცეში ახან ხდება, საყურველოდაც ძალიან იოლი და კარგია. ჩემი ალღოთიც და ცხოვრებაში ალღოს ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე, სწორედ ეს სახეობა იქნებოდა ის, რომელიც ქართულ რეალობაზე იქნებოდა ზუსტად მორგებული და ქართველი მრბოლელები თუ გეყოლებოდა წარმატებული, გეყოლებოდა მხოლოდ დრიფტში, იმიტომ რომ ერთადერთია ჩემი აზრით, სადაც შეგვიძლია მსოფლიოს შევესიოთ. ამიტომ მე თვითონ ყოფილიყავი მაგალითი ამისი ყველაფრის, გადმოვერთე დრიფტში, ძალიან აქტიურად ჩავერთე, ყველა გზა, რომელიც კი შეიძლებოდა გამეჭრა, უკვე გავჭერი და რომელიც გზაც კიდევ გასაჭრელია ერთ სეზონს თავიდან ბოლომდე ვივლი მძლავრად და შემდეგ უკვე გადავერთვები იმაზე, რომ ჩვენი დრიფტერები ჩაერთონ და დრიფტი აქედანვე ხაზგასმით ვინა თქვა, რომ იქნება საქართველოში ისევე, როგორც ჭიდაობა, ანუ ჩვენ გვყოლება სოფლიოში ყველაზე წარმატებული მრბოლელები. Race of Champions ესეთი ფორმატი არის, მსოფლიოს საუკეთესო მრბოლელები ეჯიბრებიან ხოლმე ყოველ წელს ერთმანეთს და ეს ფორმატი იყო მაშინ ახალი, რა თქმა უნდა, ქართული რეალობისთვის.
ხიდი და ხიდის ქვეშ გაზრომა, ანუ ორი ავტომობილი წყვილად იღებს სტარტს და შემდეგ ისევ წყვილად ფინიშებს და ვინც პირველი კვეთს ფინიშს, ის არის გამარჯვებული. მიწის ნარევი გზა იყო, ურთულესი გზა იყო, მეთუმეტეს არაპროფესიონალისთვის და თან ურთულესი იყო იმ საბურავებით და იმ ავტომობილის დაკიდების სისტემით, რაც მაშინ მქონდა, დღევანდელ გამოსახედან ეს სასაცილოც კი არის. მაგრამ მოხდა ისე, რომ იმ მომენტში არსებულ ყველა მრბოლელს მოუგე, ფინალში გავედი და ფინალში მეორე ადგილს დავკმაყოფილდი. აქაც ვიტყვი, რომ ბოლომდე იღბალი არ მეყო, იყო იქ რაღაც ისეთი, რასშიც იღბალიც მჭირდებოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც კმაყოფილი ვარ პირველი ორ ბოლაზე, რომ ჩემპიონი გამხდარიყავი, ალბათ შეიძლება სხვა გზითაც კი წავსულიყავი, ინტერესიც კი დამეკარგა შემდეგ რბოლის, ასე რომ პირველი რბოლა, რა თქმა უნდა, ძალიან დეტალურად მახსოვს, შემიძლია ჩაუღრმავდე ყველა დეტალს, ყველა მოსახვს აბსოლუტურად, მაგრამ იყო ესეთი წარმატებული ჩემთვის, რაც დღემდე ესე მიხარია და ამაყად ვიხსენებ. ჩემია შინაგანად, ჩემი ცხოვრება და სულის ნაწილია და ალბათ იმიტომ მოულოდნელობა, დაუწერელი სცენარი და ის, რომ მოვლენებს ვერ აკონტროლებ, როგორ განვითარდება და ის, რომ სადღაც უკონტროლო ზონაში ხარ გადასული, რომელიც უნდა მოაშინაურო, მოთოკო და გააკონტროლო და ეს, რა თქმა უნდა, ადრენალინის ძალიან მაღალ დოზას ქმნის შიგნით და თავიდან ბოლომდე დუხარ, აი ეს არის ალბათ ის რისკულისას რისკენაც მივილტვი და რისკულისას მე ამას ყველაფერს ვაკეთებ. ყოველი ახალი შეჯიბრი არის ახალი სცენარი, ახალი სიცოცხლე, მე ესე ვიტყოდი, რომელიც იწყება და მთავრდება ერთ კონკრეტულ სიტუაციაში. ანუ წარმოიდგინეთ შედარებისთვის, რომ მოგეცეთ იმის შანსი, რომ ცხოვრება ახლიდან დაიწყოთ. ანუ ამის შანსი რეალურ ცხოვრებაში ხო არ არსებობს, მაგრამ არსებობს ავტოსპორტში. ყველა ახალი სტარტი, ყველა ახალი შეჯიბრი არის ახალი სიცოცხლე, რომელსაც თავიდან ცხოვრობ, თავიდან იწყებ, თავიდან გადიხარ და იმდენად აჩქარებულად ამ ადრენალინის დოზის ქვეშ, იმდენად აჩქარებულად ხდება ეს ყველაფერი, რომ მე ვიტყოდი, რომ სავსებით საკმარისია იმის, რომ ერთი ადამიანის ერთი მთლიან ცხოვრებას მოსაყოლად ეყოს. არ არსებობს შეჯიბრი, რომელიცაც ისე მზადხარო, აღარაფერი მეტი აღარ გჭირდება და ბოლომდე მზადხარ, ანუ წინაღამეს რო არათევე ესე შეჯიბრი არ არსებობს, სამწუხაროდ ესეა და არა მარტო ჩვენთან, მთელი მსოფლიოს ავტოსპორტი ესეა და მინიმუმ ყველა სცენარს გადიხარ, ყველა შესაძლო სცენარს გადიხარ თავში თავიდან ბოლომდე, რაც შეიძლება მოხდეს და მაინც მიუხედავად იმისა, რომ ყველა შესაძლო სცენარს გადიხარ, როგორც უკვე არაერთხელ ვთქვი, რბოლის დროს კიდევ ახალი სცენარი იწერება, რომელიც თავში ჯერ არ გაგივლია, რომელსაც შემდეგ გაივლი ალბათ შემდეგი რბოლისთვის და რაც ასევე საკუთარი თავის გარკვეული გამოცდაა. საბჭოთა პერიოდი ვთქვათ მაგალითისთვის, როდესაც თუ არაფერი ჭყალებში შოფერი მაინც გამოვაო ამბობდნენ, ანუ ავტომობილის მართვა მოიაზრებოდა, რომ ერთ-ერთი ის არის, რომელიც აბსოლუტად ყველა შეუძლია და თუ რამეა და ნუ მაგას მაინც იზამ. მე ვიტყვი, რომ ეს სულაც არ არის, მაშინ განათლებაც უფრო ცოტა იყო, დაბალი იყო, იმიტომ რომ მოდი მარტი მაგალითებს მოვიყვანო, ჯერ ერთი, რომ გინდა არ გინდა საგზაო მოძრაობის მონაწილე აბსოლუტურად ყველა ვართ და აბსოლუტურად ყველას გვეხება თუნდაც ის, რომ ვიღაცა მართავდეს ავტომობილს და ჩვენ ფეხით მოსიარულეობთ. და შესაბამისად ყველაზე რისკის შემცველია, რადგან რისკი ესეთი დიდია, მოითხოვს ჩემი აზრით ძალიან სიღრმისეულ ცოდნას და გამოცდილებას. შესაბამისად, ნუ თუ ესე ჩაუღრმავდებით, აღმოჩნდება, რომ ავტომობილის მართვა სულაც არ არის მხოლოდ გასართობი მართულება, არამედ გარკვეულწილად ვიტყოდი, რომ ხელოვნება, მეცნიერება, განათლება ყველაფერი ერთად გაერთიანებულია და ამაზე დამყარებული შედეგი. ყველა დასამახსოვრებელი შეჯიბრი ეს არის, როდესაც 2017 წელს დრიფტ მასტერსის პოლონეთის ეტაპზე გამოვედი, მაშინ ჩემი ფარფლჯანკი არ იყო ისეთი ჯანიანი ბიჭი, 289 ზალა ქონდა, რაც იქაური საზომები ძალიან სასაცილოა, მაგრამ რა იყო დასამახსოვრებელი? იყო ეს შეჯიბრი იყო სტადიონზე, იმართება ხოლმე სტადიონზე, სადაც ზუსტად ის შეგზნება, რაც ალბათ, იმიტომ რომ გლადიატორების ეპოქაში არ მიცხოვრია, მაგრამ ალბათ რასაც გზნობდნენ გლადიატორები, როდესაც გადიოდნენ არენაზე, გადიხარ დიდ თაღში, ანუ არენამდე თაღი გასავლელი
ეს ავტომობილების გუგუნი იქ როცა ვიღაცები იბძვიან იმათ ავტომობილების საბურავების კივილი და დიდი ხმაური და შენ ვერაფერს ვერ ხედავ. გადიხარ იქ სადღაც შუქია ამ სივრცეში და შემდეგ კარებს გაგიღებენ და გადიხარ უკვე საბრძოლოდ და მთელი სტადიონი ხალხის ყურადღება არის შენსკენ მოპყრობილი. აი ეს იყო ის რაც ისე ღრმად მახსოვს რომ ალბათ 50000 ჯერო დაიწყოს თავიდან სიცოცხლე, იმდენად ემახსოვრება ეს ჩემს გონებას რომ 50000 ჯერვე აი ესეთი სიღრმისეულად მექნება ამის ახმა. რა თქმა უნდა დიდ პატივს ვცემ საქართველოს ჩემპიონატის აბსოლუტად ყველა გამარჯვებას, როგორც უკვე ვთქვი 19 ჯერ მაქვს საქართველოს ჩემპიონატი მოგებული, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მაინც არის ამერიკის ჩემპიონობა წრიულ რბოლაში. იმიტომ რომ ჩემს აბსოლუტურად უცხო გარემოში აღმოჩნდი, აბსოლუტურად უცხო ხალხთან, აბსოლუტურად უცხო ავტომობილებით და აბსოლუტურად უცხო ტრასებზე. შესაბამისად ძალიან რთული იყო, ფოკუსირება ძალიან დიდი იყო ჩემს მიმართ, ანუ ყველა მრბოლელი იქ მონაწილე მიხსნიდა გზის სხვადასხვა ნიუანსებს, თუ სად რა და როგორ ხდება, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენთანაც ჩამოდის მრბოლელები, ესე ვიქცევით ხოლმე, ყველა ტრასას თავისი რაღაც ნიუანსი აქვს და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ გამარჯვებული სწორედ მე გავხდი და ნუ არ თქმა უნდა ამაყი ვარ ამით და ყველაზე უფრო მეტად მაინც აი ამ გამარჯვებას ვცემ პატივს. მარცხი არ არსებობს, რომელიც დასანანი არ არის. მოდი ესე ვიტყვი, აბსოლუტურად ყველა მარცხი დასანანია, მაგრამ მოვიტან ისეთ არა ისეთ მაგალითებს, რომელი მარცხიც იყო დასანანი, არამედ გაუმართლებლობა, რომელიც დასანანი იყო, იმიტომ რომ ხდება ხოლმე ძალიან ხშირად ისე, როდესაც იღბალი უბრალოდ გიმტყუნებს, იღბალი არაერთი დამმართნია ესეთი და ანუ ეს ერთ-ერთი იყო. 2002 წლის ამბავს მოვიტან, როცა ახალი მოსული ვიყავი ავტოსპორტში და ევროპის ჩემპიონატზე გამოდიოდი ერთ-ერთი უსუსტესი ავტომობილით, Honda Civic-ით, ვეჯიბრებოდი ზემძლავრ ავტომობილებს, ზემძლავრზე მაგ საუბარი, მსოფლიო დონის ავტომობილებს და ამ შეჯიბრს ვიგებდი. ბოლოს, როცა სულ ცოტაღა იყო ფინიშამდე დარჩენილი, თან უკვე გაგებული მქონდა ინფორმაცია, რომ ჩემი ავტომობილის გადამოწმებას აპირებდნენ, ანუ ყველა მრბოლელმა ჩათვალა, რომ ჩემი ავტომობილი ში რაღაც ისეთ იმალებოდა, რაც კომისიას გამორჩა, უბრალოდ ტექნიკურ კომისიას და დასანანია ის, რომ სულ ცოტა რომ აკლდა ფინიშამდე ავტომობილს დაუზიანდა ეგრეთ წოდებული ყუმბარა, ანუ ამძრავი დეტალი, რის სიგულისთვის გამოვეთიში ამ შეჯიბრს, არა 3 დღიანი დაუღალავი ბრძოლით ვიბრძოდი, თან უდიდესი რისკით, მაგდენი რისკი არც არასოდეს არ გამიწევი ამ შეჯიბრის შემდეგ, ანუ ყველა ზღვარზე გავიარე აბსოლუტურად, რასკი შეიძლება გაიაროს მრბოლელმა აბსოლუტად ყველაზე, ეს ყამაღლა შემიძლია თქვა და ფინიშამდე ვერც კი მივედი, საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე, რომ მრბოლელებმა, ნუ არა ყველა, მაგრამ დიდმა წილმა თქვა, რომ ალბათო ავტომობილი მართლა იყო რაღაც სპეციალურად მომზადებული და ფინიშამდე მოსვლა არ უნდა და სპეციალურად დააზიანა ავტომობილი, მისო კომისიას ეს არ შეემოწმინაო. ეს რა თქმა უნდა ძალიან დასანანია, ნუ შეიძლება მარცხიც თქვა, თუ დასანანია, მაგრამ რეალურად უფრო გაუმართლებლობა იყო, რომელიც და დამემართა, არ და ძალიან მინდოდა ფინიშზე მოსულიყავი, დაეშალა ჩემი ავტომობილი და ენახათ, რომ ის იყო აბსოლუტურად სტანდარტული. მოდი ჩვენი ხასიათი ავხსნათ. როგორები ვარ ჩვენ? ჩვენ გვინა ან ყველაფერი, ან არაფერი, უკვე. მე ზეგ მაზეგ და ლოდინი არ გვინა. ნუ ესეთი ერი ვარ ჩვენ. ჩვენთან გვაქვს ძალიან ანუ ნიჭის ხარჯზე გვინა რომ ყველაფერში გავზრდეთ. და ზომიერად აგრესიულებიც ვართ კი არა, შეიძლება უფრო მომეტებლად აგრესიულებიც და ტემპერამენტიანები იმისთვის, რომ ყველაფერი ან ესე მოვითხოვოთ და აგრესიულად ჩავერთოთ. მაგრამ ეს ყველაფერი ასევე ჩვენ ხასიათს რომ დაუბრუნდეთ, ძალიან შორს არ გასტანს, ანუ გრძელვადიანი ტიპები ჩვენ არ ვართ. თუნდაც კომერციული საზომებით რო ავიღოთ, ანუ ბიზნესსაც კი ეგრე ხვალე გვინდა რომ მოგება მივიღოთ, ანუ ესეთები ვართ უბრალოდ. შესაბამისად დრიფტიც ეს არის რა, ანუ დრიფტის მუღამიც ეს არის, ან ყველაფერი გაქვს უკვე, ან არაფერი, სულ 20 წამში. ბევრი შრომა გინდა ძალიან. ანუ ნიჭი რო გინდა, გინდა, ნუ ამაზე არ ვიკამათოთ. შეიძლება ბევრი შრომო, მაგრამ არ გეყოს ნიჭი იმისთვის, რომ დედამიწის ტოპ ტიპი იყო და რას იზამ ვერაფერს. ამიტომ ნიჭი პირველი რაც გინდა, ეს არის ნიჭი. შემდეგ გინდა ძალიან ბევრი შრომა და გინდა ალბათ პროცენტულობა რო ავიღო, ნუ ალბათ ერთი 50 თუ არა 40% იღბალი მაინც გინდა. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი შრომო, ძალიან ნიჭიერიც იყო, მაგრამ ელემენტარულშიც კი არ გაგიმართლოს, ან უბრალოდ საერთოდ ვერ მოხდე საჭესთან, ან შეიძლება საჭესთან მოხდე, მაგრამ
კონკრეტულ ღონისძიებაზე, საიდანაც დაიწყებოდა შენი აღმასვლა, იქვე მოხდე, ან უბრალოდ არ გაგიმართლოს ელემენტარული დაზიანების გამო და საერთოდ გამოეთიშო რბოლას, ამიტომ იღბალიც რა თქმა უნდა გჭირდება. ჯერ მქონდა მიზანი, რომ ყოფილიყავი ერთ-ერთი წარმატებული სპორტსმენი პლანეტაზე, რაც თითქმის შეუძლებელია და ყოველ შეუძლებელს ვეპოტინებოდი ბავშვობიდან, ეს ჩვევაში და ხასიათში მაქვს გამჯდარი. და საბოლოო ჯამში მივედი იმ დასკვნამდე, რომ ეს სულაც არ არის თურმე შეუძლებელი, ეს შესაძლებელია დღემდე. ამისკენ ვიბრძვი და საბოლოო მიზანი მაინც ის მაქვს, რომ ის, რაც მე ფანტაზიაში შევქმენი და მქონდა სურვილი და ოცნება, რისაც მიმეღწია, რომ ამას მიაღწიოს ჩემმა მოსწავლეებმა, ანუ ქართველი მრბოლელები ყავდეს ის, რითიც იამაყებს არა მარტო საქართველო, არამედ მთელი მსოფლიო. კალენდარი ისე დალაგებული, რომ საქართველოს ჩემპიონატზე დრიფტში თავიდან ბოლომდე ყველა ეტაპს ვივლი და თუ ვიბრძვი, ყოველთვის ვიბრძვი იმისთვის, რომ კარგი სანახაობა დავდო. მომიწევს სიას IDC-ზე, ანუ ინტერნეშნალ დრიფტინგ კაპსზე გამოსვლა ჩემ გუნდელთან ერთად, ნოდო კოდუასთან ერთად, ასევე დრიფტ მასტერსზე, ანუ ევროპის ჩემპიონატზე დრიფტში, ასევე ჩემთანა გუნდელთან, ნოდო კოდუასთან ერთად გამოსვლა მომიწევს და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩემი კარიერის ის პიკი, ის მწვერვალი, რომელიც ამდენი, რომელიცკენაც მთელი ამდენი წელია მივილტი.